ბაღდათის ცენტრალურ მოედანზე ვანისა და ბაღდათის საფეხბურთო გუნდებს შორის გამართული მატჩი ანგარიშით 2-0 სტუმრების სასარგებლოდ დასრულდა. მატჩი დაძაბულ ვითარებაში მიმდინარეობდა თამაში ორივე გუნდისთვის გადამწყვეტი იყო, რადგან გუნდები თანაბარი ქულებით პირველი ადგილისთვის იბრძოდნენ. მოგების შემდეგ ვანის საფეხბურთო გუნდი 3 ქულით ლიდერობს და ჩემპიონატში პირველ ადგილს იკავებს. შეხვედრაზე სამართალდამცავების მხრიდან უსაფრთხოების ნორმები იყო გამკაცრებული, რადგან საირმესა და სულორ შეხვედრა გასულ წელს ბაღდათის ცენტრალურ მოედანზე ინციდენტის გამო ჩაიშალა. დასავლეთ საქართველოს ჩემპიონატის მეორე ლიგის თამარს საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი ლევან კობიაშვილი, იმერეთში სახელმწიფო რწმუნებულ გუბერნატორის პირველი მოადგილე და ვიცე-გუბერნატორები, ასევე ვანისა და ბაღდათის გამგებლები დაესწრნენ. შეხვედრის შემდეგ იმერეთის მხარის წარმომადგენლებმა და საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტმა რეგიონში სპორტული ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებასა და არსებულ პრობლემებზე ისაუბრეს. Federacijas prezidenti da როგორც რიგითი გულშემატკივარი მინდა და დავსწრებოდი, ვიცოდი თუ რამდენად მნიშვნელოვანია რეგიონისთვის ზოგადად ასეთი თამაში, ვიც მქონდა ინფორმაცია რომ უამრავი ადამიანი აპირებდა როგორც ერთი მხრიდან ისევე მეორე მხრიდან და მინდა და მე თვითონ მენახა თუ რა ხდება ზოგადად ამ რეგიონში ინფრასტრუქტურა თვითონ როგორია და ასე შემდეგ და საინტერესო თამაში იყო გამოგიტყდებით მაგრა ორივე ხრიდან იყო როგორც გულშემატკივრების ხრიდან მხარდაჭერა კაი არა ყველაფერი მშვიდობიანად ჩაია პირველ რიგში ეს ძალიან მნიშვნელოვანი და მინდა ყველა ადამიანს მადლობა გადაუხადო ვინც მონაწილეობას ღებულობს თუნდაც კლუბის მართველობაში და ასე შემდეგ იმიტომ რომ ეს ჭირდება ქართველებს ჩვენი ინტერესიას და ჩვენ როგორც ფეხბურთის ფედერაციას უყოლოდ ვიდგებით ამ ადამიანების გვერდში. საერთო ჯამში კმაყოფილი ვარ ჩემი გუნდის თამაშში, დასახული ამოცანა მქონდა. სამი ქულა ამეღო, ავიღე. ბიჭების მადლობელი ვარ ყველას.